წმიდისაგან ხატისა შენისა, ჰოი დედოფალო ღვთისმშობელო, სიმართლენი და კურნებანი უხვად მოეცემიან ყოველთა, სარწმუნოებით და სიყვარულით შენთა მოლტოლვილთა. ამისთვისცა ჩემსაცა უძლურებასა მოხედენ და შეიწყალე სული ჩემი, სახიერო. ხოლო ხორცითა განმკურნე მე მადლითა შენითა ყოვლად წმინდაო. უძველეს დროში ქრისტიანობის სახელმწიფო რელიგიად აღიარების შემდეგ არაერთი მწვალებლობა გაჩნდა. ერთ-ერთი მათგანი, რომელმაც მოიცვა მართლმადიდებელი სამყარო და დიდად ავნო ჭეშმარიტი სარწმუნოების გავრცელებას, იყო ხატმებრძოლეობა. ისევე როგორც ნებისმიერი სხვა ერესი, თავდაპირველად ის გარკვეულწილად საფუძვლიან ბრალდებებს შეიცავდა. მართლაც ისე მოხდა, რომ ქრისტიანმა ნაწილმა რაკიღა ვერ შეიძნო სწავლების ჭეშმარიტი არსი. გარკვეულწილად გაამროდა ის და ქრისტიანულ სიწმინდეებსა და ხატებზე გაზვიადებული წარმოდგენა შეიქმნა. ხატი თავისთავად არის ანაბეჭდი მასზე გამოსახულისა. იქნება ის თვითუფალი, ყოვლადწმინდა ღვთისმშობელი, ანგელოზთა დასები, რომელიმე წმინდა მოვლენა თუ ეკლესიის მიერ აღიარებული წმინდანები. კურთხევისას ხატზე გარდამოდის მადლი სულისა წმინდისა და მასში, როგორც მარადისობისაკენ გაჭრილ სარკმელში, მჭვრეტ ზეციურ მოვლენებს და ვხედავთ ყოველივეს, რამდენადაც მზადაა და განწმენდილია საამისოდ ჩვენი ხორციელი და სულიერი ხედვა. მერვე საუკუნის დასაწყისში გამოჩნდნენ ადამიანები, რომელთაც სულიერი მზერა წარმართობის ნისლით ჰქონდათ დაბინდული და ვერ შეიცნეს, რომ ხატი არ არის კერპი, რომ იგი თავისთავად როგორც მასალა და ნივთი კი არ არის შემცველი სიწმინდისა, არამედ ნაკურთხია ღვთის მადლით. ასეთი ხალხი განადიდებდა ხატებს იმგვარად, როგორც კერპებს. ბოლოს ისინი ღმერთსაც კი ივიწყებდნენ და მხოლოდ მათ მიერ აღიარებულ ხატს ეთაყვანებოდნენ. ღვთისთვის განკუთვნილ ღმერთის სწორ პატივს მიაგებდნენ მას. ამით ირღვეოდა ოქროს შუალედი, რუდდებოდა განუხრელობა ქრისტიანული სწავლებისა და ღვთისკენ მიმავალი გზა ერესისაკენ უხვევდა. სწორედ ამგვარი ცდომილების დასაძლევად გამოდიოდნენ ღვთივგანბრძნობილი მამები და ასწავლიდნენ ხატის ჭეშმარიტ არსს. თუმცა ბოროტმა მათ ზოგიერთ მომხრესაც დაუბინდა გონება და გაჩნდნენ ისეთები, ვინც საერთოდ უარყოფდნენ ხატთა თაყვანისცემას და ამ მოვლენას კერპთაყვანის მცევლობასთან აიგივებდნენ. ესეც გადახვევა იყო ღვთის გზიდან და თანაც უმეტესად მტკივნეული და ხანგრძლივი. მალე ხელისუფლების სათავეშიც მოვიდნენ ხატმებრძოლი იმპერატორები. ისინი სწორედ რომ ერეტიკული სიჯიუტით იცავდნენ მსდარ შეხედულებებს და არ ადაგდებდნენ მას, რომ უფლისა და ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის სახეები მათი მიწიერი ცხოვრების ჟამს სასწაულებრივად აღიბეჭდა ტილოზე და პირველ ხატებად იქცა. მე-9 საუკუნის შუა ხანებამდე ხატმებრძოლეობა სრულად აშფოთებდა ქრისტიანულ სამყაროს. წვავდნენ ხატებს და მათ თაყვანისმცემლებს სიკვდილით სჯიდნენ. ხატთა ერთ-ერთი ამგვარი დევნის დროს ქალაქ ნიკეასთან მცხოვრებმა მართლმორწმუნე ქვრივმა, მას შემდეგ რაც მის ოჯახში დაბრძანებულ ხატზე გამოსახულ დედა ღვთისას ერეტიკოსმა სახე განუგმირა და სისხლი ადინა, შეძლო სიწმინდე ზღვამდე მიებრძანებინა და ტალღებისთვის მიეცა იგი. მის და სანუგეშოდ წყალში შეცურებული ხატი ზე აიმართა და ის გაჰყვა დინებას. ქვრივის ვაჟმა კი სულ მალე ათონს მიეშურა და სიცოცხლის ბოლომდე იქ იღწვოდა. ათონელმა მამებმა სწორედ მისგან შეიტყვეს საოცარი ამბავი, რომელიც შემდგომ თაობიდან თაობას გადაეცემოდა. თითქმის ორი საუკუნის შემდეგ გამოჩნდა დედა ღვთისას ხატი ათონის ნაპირებთან. ყველას ახსოვს საოცარი ამბავი, რომელშიც მოთხრობილია, როგორ ინება ყოვლადწმიდა ღვთისმშობელმა ქართველი ბერის, გაბრიელის ხელით სასწაულებრივად გადაბრძანება ათონის სანაპიროზე, როგორ ამოხეთქა წყარომ მისი გადაბრძანების ადგილას და როგორ აირჩია მან სამყოფელი ქართველთა სავანის კართან, რის გამოც პორტაიტისა, ანუ კარის ღვთისმშობელი ეწოდა. იბერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატი გამოსახულების მიხედვით არის ოდიგიტრია, ანუ გზის მაჩვენებელი. შესაბამისად, აქ ყრმა მაცხოვარი გამოსახულია გრაგნილით ხელში. ხატს სახეზე სისხლის კვალი ეტყობა. გადმოცემით იგი როგორც ყოვლადწმინდა დედის არაერთი გამოსახულება ლუკა მახარებელს დაუწერია. კარის ღვთისმშობელი დადგინდა არა მხოლოდ ქართველთა სავანის, არამედ მთელი წმინდა მთის მცველად. თავისთავად ათონი კი არის მართლმადიდებლობის უმთავრესი ცენტრი დედამიწაზე. წინასწარმეტყველების მიხედვით, ხატი მეორედ მოსვლის წინ დატოვებს წმინდა მთას. დღეს ივერთა სავანე აღარ ეკუთვნით ქართველებს და მასში აღარ ხმიანობს ქართული ჟამის წირვა. გასული საუკუნის დასაწყისში უკანასკნელმა ქართველმა ბერებმა დატოვეს ივერონი. ხატის სახელზე ნაკურთხია არაერთი ტაძარი საქართველოში. ნაძალადევში მოქმედებს მისი სახელობის ეკლესია. ჩვენ ვიყოფებით ნაძალადევის ტერიტორიაზე, რომელიც იყო სპონტანურად აშენებული სახლებით. აქ ჩამოსახლებული იყო ხარაგაულისა და რაჭის წირნიადაგიადან ადამიანები, რომლებიც განთავსებული იყვნენ და მუშაობდნენ ვაგონშემკეთებელ ქარხანაში, ტყეწამლის იყო ქარხანა კიდე და ამათმა ესე იგი ესენი იყვნენ აქ ძირითადად ეს მოსახლეობა იყო და დიდუბიდან ამოდიოდა ერთი პიროვნება, დეკანოზი გრიგოლი, რომელიც გურგერიძე, რომელიც ასწავლიდა მათ კატეხიზმს. გადაწყდა რომ ეკლესია აშენებული იყო აქ და დაასრულდა 1898 წელს ამ ეკლესიის აშენება. 25 წლამდე იარსება ამ ეკლესიამ. აქ ცნობილი პიროვნება მოღვაწეობდა, სხვათა შორის იყო ასეთი მიხეილ მახათაძე, რომელსაც 14 შვილი ყავდა და აქვე ცხოვრობდა ამ ეზოში და შემდეგ უკვე როცა დაიწყეს აქ მოიხსენება თქვენ პროლეტარიტის ბელადის სახელობის გახდა ეს რაიონი და პირველად დაიწყეს ესე იგი ათეისტური პროპაგანდა ჩვენს რაიონში. და აქედან დაიწყეს პირველად ესე იგი ლიკვიდაცია ეკლესიისა და დააარსეს აქ სპარტაკის საზოგადოება. შემდეგ სპარტაკის საზოგადოება გადააკეთეს ფეხსაცმელების წუღების სამკვერვალოდ. და მერე 24-29 წლიდან უკვე აქ ფუნქციონირებს ესე იგი აბანო, მიაშენეს საერთო ფიგელები, ეს თვითონ ეს ეკლესია ამოაშენეს კედლებით, თვითონ კედლები შენეს ეს გუდრონით, რომ ჰიდროიზოლიაციისათვის ყოფილიყო ეს ყველაფერი და ერთ სიტყვით ეს მთლიანად გადააკეთეს, გაყვეს ეს თვითონ სართულები, გუმბათი მოხსნეს, საკურთხეველი მოარღვიეს, საკურთხეველზე გადიოდა ესეთი დიდი აუზი იყო მისი, რა ქვია, წყლის და როგორც აბაზანები, მზის აბაზანებს ისე იღებდნენ ესე იგი ეს ხალხი. და ერთ სიტყვით მთლიანად დაუკარგეს ესე იგი ფუნქცია. მაგრამ 90-იანი წლებიდან შემდეგ ეროვნული მოძრაობამ, პროგრესულად მოაზროვნე ადამიანებმა უწმინდესი და დიდი ძალისხმევით აქ ესე იგი დაისვა საკითხი, რომ აღდგენილიყო ეს ტაძარი. და მე უწმინდესმა მაკურთხა აქა და წამოვედი და დავიწყეთ ამ ეკლესიის ჯერ აბანოს ლიკვიდაცია და დემონტაჟი მისი და შემდეგ რესტავრაცია აი ამ ეკლესიისა და 91 წლის 25 თებერვალს ჩვენი დღეობარი მოგეხსენება და აი ამ დღეს იკურთხა ესე პატარა სამრეკლო და თავისი მთავარანგელობის ეკლესია და ყოველთვის პარაკლისს ვატარებთ. ჩვენი ხატია ძირითადი სიწმინდე მოგეხსენება დედა ივერი ღვთისმშობლის ხატი, ეს ცნობილმა პიროვნებამ მოჭედა ეს თუ გაგიგონიათ თქვენ ლია მიქიანი პიროვნება, მისი მოჭედილი ეს ხატი და ეს ზურაბ მოდებაძის დახატული ეს თვითონ ეს ხატი და ესე მერე მრევლმა შეამკო თავისი შემონაწილებით, გაუკეთდა ეს კიოტი, ყველაფერი და ნუ მისი ასლები გვაქვს ჩვენ ამ ხატების, რომელიც დაბრძანდება სხვადასხვა ოჯახებში და ესე კვირადრეობით, ესე იგი პირიდან კვირამდე აი ამ ოჯახებს ესე იგი ეხლება და ეს მოილოცებენ მრევლი ჩვენი აი ამ სიწმინდეებს. სასწაულებით განდიდდა ხატის ასლები. სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის, უწმინდესისა და უნეტარესის ილია მეორის ლოცვა-კურთხევით, ბერძენმა მამებმა დაწერეს კარის ღვთისმშობლის ხატის ასლი, რომელიც 1999 წელს საქართველოში ჩამოაბრძანეს. ეს ხატი არის დედანის თანაბარი ძალისა და მადლის მტვირთველი, რაც არაერთი სასწაულით დამოწმდა. ხატის სახელზე სხვა მართლმადიდებელ ქვეყნებშიც არაერთი სავანეა დაარსებული. მრავალი ტრაპეზია ნაკურთხი და ბევრი ხატია განდიდებული სასწაულებით. მათ შორისაა რუსეთის ტაძრებში დავანებული ხატები, ასევე 1905 წელს დაწერილი მონრეალის ასლი. უახლოეს წარსულში, მძიმე განსაცდელების გამო ჩვენი პატრიარქის ლოცვა-კურთხევით ხატის ერთ-ერთმა ასლმა საქართველოში დაიწყო სვლა. ყველა კუთხეში სასოებით ელოდნენ მართლმადიდებლები მის გამოჩენას. ღვთისმშობელი მოგზაურობდა თავის წილხვდომილ მიწაზე და მადლს ფენდა დაწყლულებულ ქვეყანას. დედაო ღვთისაო, ეს ქვეყანა შენი ხვედრია. შენს მეოხებას ნუ მოაკლებ ამ ტანჯულ ხალხსა. საღმრთოდ მიიღე სისხლი, რომელ ამ ხალხს უღურია. ჩაგრულთ სასოო, ნუ არიდებ მოწყალე თვალსა. ევედრებოდა ყოვლადწმინდა დედას წმინდა ილია მართალი. და ვევედრებით ჩვენც და გვჯერა, რომ მკვდრეთით აღდგომილი მაცხოვრის ძალა, მადლის სულისა წმიდისა, უფლის ყოვლადწმინდა დედის მეოხება დაიფარავს ჩვენს ქვეყანას.